Ჩვენ პედაგოგები 4 წელია ვითხოვთ სამართალს პროკურატურიდან, კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტიდან, ორშაბათიდან. თუ თვითნებურად ასე შეიძლება დევნილების შესაძლება ბატონი გოროზიას მითითებით, ჩვენ თვითნებურად შემოვდივართ ორშაბათიდან, ერთ ორ სართულს დავასუფთავებთ პედაგოგები, რასაც მოასწრებთ ერთი თვის ვადაში და გავხსნით იმ სპეციალობებს, რომელიც ჭირდება აუცილებლად რეგიონის ეკონომიკური განვითარებისათვის. და ამაში ჩვენ გვაქვს გამოცდილება. თქვენ შემოხვალთ აქ მაშინ ისე დაბინავებული დევნილები კეთილი ინებოს ბატონმა გოროზიამ და არამდონია მაგას ერთი თავშესაფარი ქონდეს. იმ თავის თავშესაფარში წაიყვანოს დროებით სანამ სახლებს აუშენებს, ან და წაიყვანოს ანაკლიაში, განმუხურში, აკვაპარკში, თითო ოთახი ყველას მიუთითოს, ცარიელია. ის თავისი ბიზნესი მიერეკებოდა ძალიან ხალხს. წაიყვანოს იქ და მოათავსოს დროებით. მე აუშენოს სახლები და დააბინაოს ეს ხალხი. თუ ძალიან ასე შეტკივა დევნილები თვითონ რომ შემოიყვანეს, თვითონ უნდა გაიყვანეს, ხო? დავალებით არის. აქ იყო ერთი პიროვნება, რომელმაც წუხელის განაცხადა და სხვათაშორის ყველას მიმართ არ შეიძლება ერთი და იგივე მიდგომა. მაგრამ იმან თქვა, თუ იქნა შემოსვლა, შემოვალ თუ არა და მე ვარ ნაკირავებში ბავშვებით და დავჭები იქ. მე უბრალოდ მივმართე დახმარებისთვისო. და დახმარებისთვის რომ მიმართეო, მითხრაო რომ ეგერო კოლეჯის შენობაში შედი. ეს მიმართა დახმარება. ელერგიას მიმართე, ელერგიას მიმართეო, ელერგიამ დაურეკაო გოროზიასო და გოროზიამო უთხრაო რომ კოლეჯის შენობაში შედი.